აх, უწმენდი, უწმენდი და უწმენდი და მაინც ძალიან ბევრი დარჩა დასასუფთავებელი. აუ, ძალიან დამღალე სამ თინეიჯერებმა. რამდენი გასაწმენდი მაგ მაგად გამო, რა ღორები არიან. ო არა, თან თავიანთი ფეხებით ასე აკეთებენ, დედა ჩემმა მითხრა. ისწავლე, თორემ დამლაგებელი გამოხვალ. უნდა დამეჯერებინა მისთვის, რა. დედა ზინა ალაგებს. მოიცადეთ მეათეჯი. დედა ზინა, კონფეტი გინდათ? გილოცავთ ახალ წელს, დედა ზინა. Jingle bells, jingle bells, jingle all the way. Jingle bells, jingle bells, jingle all the way. აх, რასულელები ხართ, ვერც კი მღერით ახალი წლის სიმღერას. დედა ზინა, ჩვენ არაფერი დაგუშავებია, მეცხრეა იყო. ო, დიანა მოვიდა და ესე გააკეთა. შემომხედე, საერთოდ არ მადარდებს ვინ გააკეთა, მაგრამ თუ კიდევ დავინახავ ამ სკოლაში ჭურჭს, თქვენით გავწმენდ და არა ამ სოცხით. გასაგებია? რა? არ მესმის, გასაგებია თქო? ბავშვებო, დედა ზინა არ არის კარხასიაზე, მოდი წავიდეთ, იჩქარეთ. ხო, გასაგებია, აღარ გავაკეთებ. ჰეი, გოგოებო. რა? ფოტოების გაკრობა დაგვაიწყდა. დედა ზინა, ხომ იცით როგორ გუყარხართ? შეგიძლიათ ჩემ ჩვენ დამომიტანოთ? ტელეფონში დამავიწყდა და ჩემი სპორტის დასაცმელი იქნებოდა, არ მინდა რომ კიდე დავანაგვიანო აქაურობა. ახ, ძალიან დამღალეთ. მე ოდეს მე ვიმუშავებ სლამაზი სალონში და თქვენით მოგიწევთ აქ წმენდა. კარგი მომიტანო. Yes, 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 იჩქარეთ. მარიუსა, შენ უყურე. კოსტას ასლი. დიმა, სიმპატიური ხუჭუჭაბიჭი. და დიანა, მაიმუნი ვარსკვლავი. არტემი, ინდოელი. ჯული, მელოდი, ჯიჯი, ფერად. იჩქარე ზინა მოდის. აი, მორჩა, მეცხრეა ნახავს ამ სურათებს და ხასიათი გაუკუჭდებათ მთელი დღის მანძილზე. აქ არ არის არანაირი სპორტის დასაცმელი. აა, დედა ზინა მოატყუეთ, არა? ეს რა არის? მეცხრეა და უხატავთ. აх, მეათეჯი, არ თქვათ რომ არ გაგაფრთხილეთ. აი, მართლა უნდა მესწავლა სკოლაში. ძალიან დამღალა მეათეჯი. გამარჯობა დედა ზინა. გამარჯობა დედა ზინა. ჩვენ დავალაგეთ ახაურობა, ხო და კევებიც გადავალეთ. სკოლა სუფთა იქნება. კი, და მოწესრიგებული. დედა ზინა, რა მოხდა? აх, მეათეჯი მიშლის ნერვებს. თან ძალიან. აა, მართლა კედლებს უქნეს ის რაღაც ფეხებით? დედა ზინა, თუ გინდა შეგვიძლია სკოლის მერე ვცემოთ. ხო, სიმართლე რომ ვთქვა, ჩვენც ძალიან დაგვალეს. სხვათა შორის დაგხატეს. აი, სკოლაში გააკრეს. არ მესმის, ეს მე ვარ? და მეც ვარ. კი, ყველა დაგხატეს. აი. არა, დედა ზინა, ამას შეხედეთ. კოსტია, შეხედე როგორ დაგხატეს. დიმა, შენ გავხარ ამას. ვაიმე. ვაიმე, დიანა, მის ყურებს შეხედეთ. უბრალოდ სცადა ვიღაცა. არტემ, მეცხრე ა, როგორც ინდოელი. ჯული. შენ ვაიმე, ბატონები გაქვს. რა? უაშები, ვინდა მიხატა? და მე? რატომ აქ ჩალურჯება თვალის ქვეშ? უხ, მე არ დამხატეს, კიდევ კარგი. ნასტია, შენ პირველ სართულზე უნდა ჩაიხედო, იქაც გააკრეს. რა? მე მგონი განსაკუთრებული პორტრეტია. რა? მეათეჯი, დამაცადეთ. ა, დედა ზინა, დაგეხმაროთ? ხო, გითხარით, ხო? კევებს გადავყრით. ყველა მტვერს მოწმე, ყველა სართულზე საპირფარეშოებს. ბავშვებო, ძალიან მიყვარხართ. ჩემი საყვარელი კლასი ხარ. აუცილებლად დაგეხმარები. მიდი დედა ზინა, ადექი და გააგრძელე ლაგება. რა ლამაზია, რა მშვენიერია. გამარჯობა დედა ზინა, დაიწყო გაკვეთილი, დარეკა უკვე ზარმა? მეცხრე ადან? კი, დედა ზინა, მე ვარ დიანა, მეცხრე ადან, ვერ მხედავ? ხო, დარეკა ზარმა? მაინტერესებს. დიანა, შენ რა კეთილი და ლამაზი გოგოიყავი. და ეს აქ რა არის? რა გჭირს? დედა ზინა, რა არის? სათვალე დაგერო თქვა? ეს ჩემი ტუჩებია, არ იცით რომ ახლა ასეთია მოდაში? დიანა, მეათეჯი მდაგხატა. თან ძალიან ძალიან მსგავსი როგორც ახლა ხარ. ხო, დედა ზინა, მე არ მადარდებს მეათეჯი. ისინი ვერც კი შემეძრებიან.
აბა, დარეკა ზარმა? კი, კი, დარეკა. აჰა, გასაგებია. და სხვათაშორის დეი და ზინა. არ შეგშურდეთ. შური არ არის კარგი. ო, რა საინტერესოა. რა უქნენე და თავის ტუჩებს. მოდი ამ გოგოს ფოტო დავალაიქო. დიმა, თუ კრისტინა მოგწერს, უთხარი რომ მე დავალაიქე. გონი ჯობია კომენტარი დაუწერო. ერთი ამ ბიჭებს შეხედე რა. დიმა, დიანა მიცის, რომ შენ სხვა გოგოების ფოტოებს ალაიქებ? რა თქმა უნდა, არ იცის. დიმა, როდიდან მოგწონს ესეთი გოგოები? რომ ვიცოდით, ბიჭებო ბუნებრივი სილამაზე ყოველთვის მოდაშია. დიმა, ვერ ვიჯერებ, როცა დიანა ახლოსა, არავინ არ მოგწონს. ხო, ამ სიტუაციას გამოვასწორებ, როცა დიანა მოვა და ყველაფერს ვეგმირო. გოგოებო, შეწყვიტეთ ჩემი სწავლება, რაც მინდა ის მომწონს. დიმას მომწონს ახლა, მაგრამ როცა დიანა მოვა, წაშლის ყველაფერს. დიმა, მიდი, ჩვენ არავინ გვიპასუხებს. ფიქრობენ, რომ ლუზერებია. არტემ, დიანა ყოველთვის ამოწმებს ჩემ ტელეფონს. ჯობია ლუზერი იყო, ვიდრე დიანა მოგცემოს. გოგოებო, ესენი ბიჭები კი არა, ლუზერები არიან. გეთანხმები, ამიტომაც იწონებენ სხვების ფოტოებს. მოდი, ჯერ თქვენ თავს შეხედეთ. ხო, ყველაზე ლამაზი გოგოები. თქვენ აი ასე დადიხართ სკოლაში და ფოტოებს აი ასე იღებთ. რა? გოგოებო, არ არის საჭირო რომ ამათ ველაპარაკოთ. Pralins on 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 pralins მე მგონი დიანა ის გახდა ბიჭებს რომ მოწონთ. ხო, ვაიმე, ჯანდაბა. დიმა, ეს მოიწონე. არა, კოსტა, არ ვიზამ, აღარ მინდა მეტი გოგო ინსტაგრამზე. დიანა, გამარჯობა, გამარჯობა. ბიჭებო, რამე სხვანაირს ვერ ამჩნევთ? კი, შევამჩნიეთ. დიანა, გოგოს გავხარ ვისი ფოტოც დიმამ ინსტაგრამზე დაალაიქე. ის მინი არტემ, მხოლოდ დიანას ფოტოებს ვალაიქე. დიანა, მე მგონი მეათეჯი პირველმა შეამჩნია შენი ცვლილებები. ნასტია, რომ მომა მეათეჯი, მათ არ შეხვედრი ვარ ჯერ. არ შეხვედრი ხარ არა? კარგი. აბა ამ სურათს როგორ ახსნი? ნასტია, დიანას ტუჩებს რა ჭირს? ჯული, მე მგონი გაიდიდა თავის ტუჩები. რა, ნეტამის მომშობლებმა თუ იციან. მისმინე ჯიჯი, მეათეჯი არ მადარდებს. ბიჭებო, დატოვეთ ჩემი მაგიდა. რა თქმა უნდა. არ მესმის ყველა რატომ ადეკით? ეს ხომ ჩემი მაგიდაა. დიანა, ძალიან შეიცვალე. გოგოებს გავხარ ინსტაგრამიდან. დიმა, მე ერთადერთი ვარ. მოიცა, შენ რა, ჩემ ფოტოების გარდა სხვა გოგოების ფოტოებსაც ალაიქებ ინსტაგრამზე? არა, რა თქმა უნდა. ბიჭებო, ხომ გითხარით? ბუნებრივი სილამაზე ყოველთვის მოდაშია. კი, გეთანხმები, ჯული. ხო, ახლა დიანა ცოტა საზიზღრად გამოიყურება. მომისმინე ჯიჯი, თუ არ მოგწონს, ნუ მიყურებ. და სხვათა შორის, მე თქვენი მეგობარი აღარ ვარ. გოგოები, რომლებიც ბუნებრივად ლამაზები არიან. მართალია, დიანა, მე მხარს გიჭერ. ხო, ბუნებრივი სილამაზე აღარაა ტრენდული. დიანა, იცი რა, ამ ბოლო დროს ცუდი გახდი. ხო, თქვენც ბიჭებო, ყველაფერი იმას აკეთებთ, რასაც დიანა გეუბნებათ. ხო, დედა თქვენებისთვის წუხვარ. რა უცნაურია, დედა ჩემიც იმას მეუბნება, რომ ცუდი გავხდი, მაგრამ სხვათაშორის არა. უბრალოდ ახალ ტრენდებს ავყევი, სხვა არაფერი. ახალი ტრენდები. ვა, დიმა მოტყუდა და ალაიქა. დიანას უნდა გაუგზავნოთ სკრინი აუცილებლად. დიმას შეხედეთ, მე დიანა მიყვარს, მე დიანა მიყვარს, მაგრამ სხვა გოგოების ფოტოებს ალაიქებს. ხო, აი ასეთი გოგოების. არ უნდა შეურაცხყოთ დიანა, ის გაბრაზდება. მას დიმა ძალიან უყვარს. ბავშვებო, მე მგონი დიანა სიმართლე უნდა იცოდეს. ხო, და რომ აღარ იფიქროს, რომ მის მსოფლიოა და რომ დიმას შეუძლია სხვა გოგოების ფოტოებს მოიწონოს, არა მარტო მათ. ჩვენ უნდა გავაგზავნოთ. აბა დიანა, დიმამ დღეს 40 გოგოს ფოტო დაალაიქა. სხვათა შორის დღეს ახალი ფოტო დავდე ინსტაგრამზე ჩემი ახალი ტუჩებით და 1000-ობით ლაიქი აქვს უკვე. მილიონი. დიმა, სად წავიდა დიანა? არ ვიცი, ალბათ პომადის წასასმელი. ის გაბრაზებული წავიდა. შეიძლება რაღაც მოხდა. მეათეჯის რეაქციები საინტერესო იქნება, როცა დიანას დაინახავენ. ხო, ნეტავ რისთვის გაიდიდა მისი ტუჩები? არ ვიცი. მე მგონი დიანამ ნახა ჩვენი მესიჯი. ხო, იცოდეს ვინ მოსწონს დიმას. ხო, ისედაც გაიგებდა. ერთ სკოლაში ვწავლობ. გოგოებო, ამას ხედავთ? ტირის. მე მგონი ტუჩები იტკინა. კარგი, დაიგნორეთ, არ მიხვიდეთ, არ შეეხოთ. ხო, არ უნდა დავცინოთ. ო, დიანა ტირი. ა
დიანა, არ უნდა იყირო ხომ ისე რომ ბუნებრივი სიამაზე ყოველთვის მოდაშია? ფილმემ გაწყენინა? გოგოებო, სიმართლეს გეტყვით. სინამდვილეში არ გამიდიდებია ტუჩები. აი, ნახეთ. უბრალოდ დავიხატე. ნამდვილი არ არის. გოგოებო, შეხედეთ, ჩვენნაირი ტუჩები აქვს. დიანა, ტუჩები დაიხატე? მაგრამ რატომ? არ მეცვის არაფერი, მე მგონი ჩვენ გამოარტირეს. რაღაც სხვა მოხდა. მოგესმინეთ. კარგი გოგოებო, ყველაფერს გეტყვით. დიანა, ყველაფერი გითხარი. ხო. მიდი განახლდე. გოგოებო, ორი დღის წინ შევამჩნიე, რომ დიმას სხვა გოგოების პოსტებს ალაიქებდა ინსტაგრამზე. გოგოებო, ეს გაიგეთ, უკვე ორი დღე აიცილეს. ხო, მოიცადე, მოუსმინოთ შემდეგ რა სიტყვის. ხო, მან დაიწყო დალაიქება სხვა გოგოების ინსტაგრამის პოსტების და არ მესმის. იქნებ ჩემზე ლამაზები არიან, მაგრამ მეც ხომ ლამაზი ვარ. და რატომ არიან ჩემზე უკეთესები? რითი არიან ჩემზე უკეთესები? უბრალოდ ამ ძალიან დიდი ტუჩები აქვთ. გაიგეთ, ჩემ ძმას დიდ ტუჩებიანი გოგოები მოწონს. დიანა, ამის გამო გაიდიდე ტუჩები? რა გინდა რომ დიმას შენ მოწონდე და მხოლოდ შენ პოსტებს იწონებდეს? დიანა, შენ ისედაც ყველაზე ლამაზი ხარ, არ გჭირდება ამ ხელა ტუჩები. ხო, დიანა, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ ხელა ტუჩები არ გაქვს და უბრალოდ ყომა დაიყო. ბავშვებო, ერთი რაღაც გავიაზრე. აუცილებლად თქვენი თავი უნდა იყოთ და არაფერი არ უნდა შეცვალოთ. ახლა საერთოდ არ მადარდებს ვინ მოწონს დიმას, რაც უნდა ის უქნია საერთოდ. საერთოდ აღარ მადარდებს. ამიტომ თქვენი თავები იყავით და გიყვარდეთ თქვენი თავი როგორიც ხართ. კი, მართალია. დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ ზარს. კარგად. გაიგეთ, აღარ ადარდებს ვინ მოწონს დიმას. ძალიან კარგი. ხო და ახლა მე მოვეწონები.